მოგესალმებით. მე ვარ ლილა გულედანი, დემონთა პარტიის თავმჯდომარე. დღეს სიმბოლურად სოხუმის დაცემის დღეს, 27 სექტემბერს, მინდა დავაანონსო ჩვენი პარტიის პოლიტიკური აქტივობები. ჩვენი პარტია, დემონთა პარტია, მოქალაქეთა პოლიტიკური გაერთიანება, დაფუძნდა 2015 წელს. ფაქტიურად ეს არ არის წინა საარჩევნოდ დაფუძნებული ახალი პარტია. ჩვენ უბრალოდ აქტიურად არჩანდით ასპარეზზე და ჩვენ საქმეს უხმაუროთ და ასე ვთქვათ, ყოველგვარი პიარის გარეშე ვაკეთებდით და ვეხმარებოდით დევნილებს. ძალიან დიდი გამოცდილება დაგვიგროვდა ამ მიმართულებით და სამწუხაროდ დევნილთა პრობლემები დღესაც სახეზე გვაქვს, ამიტომაც გახდა საჭირო, რომ 2020 წლისთვის ჩვენ ვიყაროთ კენჭი და პარლამენტში იყო წარმოდგენილი და დემილთა ხმა იყოს გაგონილი საქართველოს პარლამენტში და ღირსეულად და სათანადოდ იყოს წამოწეული ჩვენი პრობლემები. სამწუხაროდ დღეს არც ერთ საჯარო, ესე იგი, უწყება, არც ერთ საჯარო უწყება არ დგას თავის მოწოდების სიმაღლეზე და არ ემსახურება ამ უმთავრეს ამოცანას, რასაც ჰქვია საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა. ვერც ერთ სახელმწიფო დოკუმენტებში, სამთავრობო პროგრამებში, პრიორიტეტებში თქვენ ვერ ნახავთ კონფლიქტების მოგვარებას, საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის აღდგენას, დემილთა ღირსეულ განსახლებას და დეოკუპაციის საკითხებს. უფრო მეტიც, ჩვენ ვიცით, რომ გაუქმდა დემილთა განსახლების სამინისტრო. საქართველოს პარლამენტში ტერიტორიული მთლიანობის აღდგენის დროებითი კომისია ძალიან სუსტად და ძალიან სამარცხნოდ არის წარმოდგენილი. ძალიან მცირე რესურსები აქვს შერიგების სამინისტროს. აფხაზეთის მთავრობის პოლიტიკა კი ძალიან კარგად ვიცით, თუ საითკენ არის მიმართული და საერთაშორისო ასპარეზზე ხო საერთოდ საქართველოზე არავინ არ საუბრობს ხმამაღლა. სამწუხაროდ დღეს ჩვენ ესეთი რეალობა გვაქვს. საზოგადოებაც დაიღალა იმის ყურებით, თუ როგორ უპასუხისგებლად და გაუაზრებლად იქცევიან პოლიტიკოსები. დაიღალა უნარობით პოლიტიკოსების, ქვეყნის რეგრესით, ძალადობით, დაუცველობით, უსამართლობით და უიმედობით. საზოგადოების მთავარი მოთხოვნა დღეს არის სიღარიბიდან ამოსვლა და ეკონომიკური გაუმჯობესება მისი მდგომარეობის, რომელსაც სამწუხაროდ პერსპექტივა ჯერ არ უჩანს. დღეიდან ჩვენ ვიწყებთ ბრძოლას ერთმანეთისთვის, ერთმანეთის მომავლისთვის, ნდობისთვის, ერთმანეთის ერთიანობისთვის და პერსპექტივის განცდისთვის. ჩვენ მონაწილეობას მივიღებთ 2020 წლის არჩევნებში და ეჭვიც არ გუპარება, რომ გავიმარჯვებთ და მერწმუნეთ, რომ ღირსეულად წარმოწებთ საკითხებს და ჩვენ დავიცავთ ყველაზე სუსტი საზოგადოების უფლებებს საქართველოში, ყველაზე სუსტი საზოგადოების, დევნილების, უსახკაროების და უმცირესობების უფლებებს ჩვენს ქვეყანაში და ღირსეულად და სათანადოდ წამოვწევთ ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობის საკითხებს. მოგეხსენებათ, რომ აფხაზეთის მთავრობას ფაქტიურად ლეგიტიმაცია არ აქვს, ანუ მას 25 წელია ფაქტიურად განახლება არ ხდება ამ სტრუქტურებში და ის ემსახურება მხოლოდ ერთ მიზანს, ეს არის გარკვეული კლანის და საზოგადოებრივი ჯგუფის, დევნილების, ნათესავების სამუშაო ადგილების შენარჩუნება და ანუ სამუშაო ადგილების განაწილება, ისე ნეპოტიზმის ნიშნით და მხოლოდ აი ამ პრობლემის ირგვლივ ხდება საუბარი და ერთიანდებიან ეს გარკვეული, ასე ვთქვათ, ჯგუფი, ამ სტრუქტურაში მომუშავე ჯგუფი. მანდ იქ არის კარგი ღირსეული, ასე ვთქვათ, პროფესიონალი ადამიანები, რომელთაც არ აქვს საშუალება, რომ თავიანთ ინიციატივა და წინადადება დააყენონ და ასე ვთქვათ, იმოქმედონ სწორად და პრობლემები რეალურად მოაგვარონ, მაგრამ ამას უშლის სწორედ იმ სისტემის, ასე ვთქვათ, უნარობა და უმოქმედობა. არც ერთი საკანონმდებლო ინიციატივა აფხაზეთის მთავრობას დღემდე, ანუ დაწყებული 1990-იან წლებიდან დევნილ, ასე ვთქვათ, დევნილობაში არ დაუყენებია საქართველოს პარლამენტში და მხოლოდ მისი საკანონმდებლო ინიციატივები და სამართლებრივი აქტები ემსახურება კონსტიტუციის ცვლილებას და იმისთვის, რათა დაინიშნოს აფხაზეთის მთავრობის თავმჯდომარე და შეინარჩუნონ, თუ როგორ დაინიშნოს და როგორ შეინარჩუნონ სამუშაო ადგილები, მხოლოდ ამას ემსახურება. ანუ აი რა, აი საქმიანობა მაინც რომ ვთქვათ, რა არის მათი საქმიანობის ძირითადი?
მოგახსენებთ ამონა, ანუ მათ აქვთ იმდენივე სამინისტრო, როგორც აქვთ, როგორც არის ამგენი ფედერალურ წყებებში. სოფლის მეურნეობის, განათლების და კულტურის, ჯანდაცვის, რა თქმა უნდა, დონთა საქმეების დეპარტამენტი, არის შერიგების სამინისტრო, რომელიც ახლახან შეიქმნა. სამწუხაროდ არა, ალბათ ძალიან კარგია, რომ ეხლა მიდის რეორგანიზაცია, უბრალოდ სამწუხაროდ იმიტომ თქვი, რომ ისევ ხდება ნეპოტიზმით ხალხის დანიშვნა. ანუ ეს პროცესი მიდის არა გამჭვირვალედ და არა ჯანსაღად, ანუ მან არ არის კრიტერიუმები თუ როგორ უნდა მოხდეს კვალიფიციური კადრები, ასე ვთქვათ, დატოვება და შენარჩუნება ამ სტრუქტურებში და ვინ უნდა წავიდეს, ანუ სამსახურები ვინ უნდა დატოვონ. ისევ ნაცნობობი და მეგობრობით და ნათესაური კავშირებით ხდება, ასე ვთქვათ, ახალი ხალხის დანიშვნა. სტრუქტურულად, რა თქმა უნდა, რეორგანიზაცია ჩასატარებელია, მაგრამ ამოცანები და ფუნქციები დასახოწია და ჩამოსაყალიბებელია თუ რას უნდა აკეთებდეს აფხაზეთის მთავრობა. სამწუხაროდ ის ძალიან შორს არის დევნილი მოსახლეობის პრობლემებისგან და დაშორდა დევნილ მოსახლეობას, ისევ და ისევ იქნა გამომდინარე, რომ ისინი ანუ არ არიან ლეგიტიმურები და მათ გონიათ, რომ ისინი სამუდამოდ იქნებიან ამ სტრუქტურებში და რა აქვთ იმის შიში და განცდა, რომ როდესღაც ისინი დაკარგავენ ამ სამუშაო ადგილებს, ანუ მათ აქვთ, ასე ვთქვათ, უვადობის და მუდმივი ყოფნის განცდის, ასე ვთქვათ, განცდა აქვთ მუდმივად ყოფნის ამ სამუშაო ადგილებზე და ამ სტრუქტურებში. დღეიდან დავიწყებთ შეხვედრებს დევნილებში, კომპაქტურ ჩასახლების ობიექტებზე მექნება შეხვედრები. ჩვენ პლატფორმაც გამზადებული გვაქვს და დიდი ხანია ჩვენი ხედვები გვაქვს არა მარტო დევნილების მიმართულებით, ქვეყნის განვითარებას თუ როგორ ხედავთ და პირველ რიგში, რა თქმა უნდა, ეკონომიკური მიმართულება და მთავარი ეკონომიკა დღეს, თუ როგორ უნდა ამოვიდეთ სიღარიბიდან და როგორ უნდა გამოიჯობეს ეს ეკონომიკური მდგომარეობა, რა თქმა უნდა, სხვა თემებიც, ყველა თემი სიბრივ ჩვენ მსა პლატფორმა გვაქვს და ამ ჩვენს ხედვებს და იდეებს შევთავაზებთ, რა თქმა უნდა, ყველას, არა მარტო დევნილებს, თვითონ ქართულ საზოგადოებას და ჩვენი ქვეყნის მოქალაქეებს.